შოუ. Გახლავინდა ჩემს კორესპონდენტთან ერთად ერთ დაუჯერებელ ამბავზე გესაუბროთ. 15 წლის ნაციონალური მოძრაობა 2012 წლამდელი ნაციონალური მოძრაობის საქმეების გამოძიებას ითხოვს. უფრო კონკრეტულად საპარლამენტო ოპოზიცია საგამოძიებო კომისიის შექმნისა და ბოლო დროს გავრცელებულ ვიდეოებზე ასახული ფაქტების შესწავლის ინიციატივით გამოდის. ოპოზიციურ პარტიაში ფიქრობენ, რომ პროკურატურა წამების ფაქტებს ვერ იძიებს. სწორედ ამიტომ სისტემური დანაშაული საპარლამენტო კომისიამ უნდა გამოიძიოს. Აი სწორედ ამ ამბების დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი კორესპონდენტი ზაზა ასანიშვილი. ზაზა, მართალია თუ არა ეს ყველაფერი და რით ხსნიან ამას ექსპერტები? მოგესალმები ალიკო, დიახ, მართალია. ექსპერტები კი ამ ყველაფერს ესე ხსნიან, რომ ნაციონალურ მოძრაობაში სადისტების ჯგუფს გამოეყო ის მაზოხისტთა ჯგუფი, რომელსაც სიამოვნებს, როგორ ახსენებენ ყოველდღიურად მათ ჩადენილ დანაშაულებს. მე როგორც ვიცი, ნაცები ამბობენ დაჯდეს პატიოსანი ხალხი და მათ გამოიწვიონ ჩვენი დანაშაულებებიო. ხომ არ იცი კონკრეტულად ვის გულისხმობენ ამ ხალხში? კი, მათ გვარებიც კი დაასახელეს. ესენი არიან ჰიტლერი, ჩიკატილო და ბერია. გასაგებია და მართლა პატიოსანმა ხალხმა რომ გამოიძიოს არ უნდათ? მე ამაზეც ვესაუბრე მათ და არ არიან წინააღმდეგი. კი ბატონო, გამოიძიონო, ოღონდ სანამ გამოძიებას დაიწყებენო, 2 კვირით წავიყვანთ სამეგრელოს ტყეშიო, ტრეინინგს გავატარებთ და მე რომ დაბრუნდებიანო, მე გამოიძიონო. ზაზა, ჩემო კარგო, ნაცების დროინდელმა სახალხო დამცველმა თქვა, მე ყოველ კვირას ვასწვიდი ანგარიშებს და მაშინ მოეხდინათ რეაგირებაო. აი ამაზე რას ამბობენ ნაცები? ესეც ვკითხე ნაციონალურ მოძრაობას და ამ კითხვაზე მიპასუხა ბაჩუ ახალაიამ ციხიდან. სად მქონდა კითხვის დრო, ყოველდღე ისეთი დაღლილი მოვდიოდი ციხიდან. კარგი. ნაცების გამოძიებები ასე თუ ისე ვიცით, მაგრამ ეს ჩვენი მთავრობა რას აკეთებს? 3 წელია რომ იძახის მიდის გამოძიებაო. მე ეს კითხვა დაუსვი მთავრობას და ასე მიპასუხა რომ ეს კასრების კადრებიო, რომელ გამომძიებელსაც ვაჩვენეო, ყველა იმ ფაქტით გარდაიცვალა და ვინ გამოიძიოსო, აღარ ვიცი, არ დარჩა არავინ. კარგი ზაზა, გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ნეტა ეს ხალხი რა შევა ვისაც 9 წელი აწამებდნენ და ახლა 4 წელი გამოძიებას ელოდება. ეგ ხალხი ალეკო, ყოველდღე აი აქ მოდის ნაციონალური მოძრაობის ოფისთან და გულისყურით უსმევენ მათ ბრიფინგებს. რატომ? მაგათი პოლიტიკური იდეოლოგია აინტერესებს თუ? არა, რა იდეოლოგია, უბრალოდ არ ვიცითო თავრობა რამდენ ხანში გამოიძიებსო ჩვენ საქმესო და აი აქ უსმენ თუ იქნება ხმაზე მაინც ვიცნოთ ის ვირიშულები ყოველ საღამოს სიგარეტს თუ გვაწვავდნენ შუბლზე. ზაზა, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ჩვენი კორესპონდენტი ზაზა ასანიშვილი.